ჩვეულებრივი დღე. ყველას დღეს თამაში იქნება პორტუგალია და ესპანეთი. ესპანეთთან. ჩვენ ვიქნებით ესპანეთი, ისინი იქნებიან პორტუგალიელები. მოიცდე ვერ ვიპოვე, სხვა წავიდო. აი ესპანეთი. და დავიწყოთ ახლა. აქ არაფერი არ მინდა და იწყება ჩვენი მატჩი. მოტადამ ჩააწოდა. ოპა, კარგი ჩაწოდება. გავიჭერით წინ. დიდი შანსი გვაქვს ეხა გოლის გატანის. და გოლი შეაგდო. პედრიმ შეაგდო გოლი და 1-0 არის პორტუგალიასთან. ეხა არის ამათი ჯერი, რონალდოს აქვს ბურთი, ჩაუპასა ბერნალდოს. ფერნანდეს ბერნალდოს აქვს ისევ ბურთი. რუბენს, რონალდოს, ლეოს, და აიღო ჩვენმა მეკარემ ბურთი. ახლა იმორმა. ჩაუპასა ფერლანს აქვს ბურთი. ძალიან სახიფათო შეტევა იყო. ძალიან სახიფათო შეტევა იყო. და ეხლა მეორე გოლიც შეაგდო ფერლანმა და ვიგებთ პორტუგალიასთან 2-0-ს. ო ძალიან კარგია. შემდეგ დაწერეთ ვინები დავაჯიბროთ ხოლმე. აუ ამ რეკლამებმა ტვინი წაიღო. 2-0-ია ჯერჯერობით. კარგად უნდა ვითამაშოთ დაცვაში, რომ გოლი არ შევაგდებინოთ. აუ გაჭედა. დაიჭირა, აგვეგო სამწუხაროდ. ვცდილობთ წავართოთ ბურთი, რონალდოს აქვს ბურთი. ავიღეთ. შემთხვევით პასი, არასწორი პასი განხორციელდა და ჩვენი არის ახლა ბურთი. მიდის ფერლანი წინ, მიდის. შეტევაშია. დაარტყა და გოლ! 3-0 პორტუგალიასთან. ესპანეთი პორტუგალიაზე. 3-0. ოპა, წავიდა. ცუდი თამაში გამოვიდათ. ვახ, ვერ დავინახე. არ ვიცოდი თუ ჩვენ გას იყო და არ მოbrunდა უკან. ასევე შეგახსენებთ გამოიწვევთ ჩვენი არხი და დალაიქოთ ვიდეო. შემდეგ დაწერეთ კომენტარებში რეები დავდო, თუ კომენტარები ჩართული იქნება და ხო. ვაიმე რა ცუდი დარტყმა, რა კაი და ამაცია მეკარე კარში არ იდგა, ამან ჩაუპასა. სარავა დგა ბურთი აიღო იმან. არა და სულ სხვანაირად მოხდა. სამი თოლს კომენტარებში დაწერეთ შედეგი ვინები შევაჯიბროთ და ხო გამოწერეთ ახ და არ დაწერეთ კომენტარებში რატო აჯიბრებ ესპანეთს და. ესპანეთს და იმას რა, პორტუგალიას. რავი, ორივე კაი ძლიერი გუნდია. დია, აი ეხა შევცვალოთ ვინმე არა. არავინ არ გვინდა, ისევ კაი გუნდები არიან. და კარგად ითამაშეს. ლეოს აქვს ბურთი, ნევესს აქვს. ბერნარდოს და ბურთი ჯარისკაცს განხორციელა და ბურთი არის ჩვენი. ვილიანსი მიწევს წინ. სამწუხაროდ ბურთი წაგვართვეს, მაგრამ დავიბრუნეთ ისევ. ვილიანსმა გაიწია წინ. ეხლა გოლის შანსი გვაქვს. დარტყმა და გოლ! როდრიგუეზმა შეაგდო გოლი. ხო, ასევე. და 4-0 არის პორტუგალიასთან. და ძალიან კარგი გოლი გამოგვივიდა, რო შევაგდეთ. ეს რანაირი რეკლამაა. 4-0-ს ვიგებთ. ნუბი გუნდი ყავთ, ამათ არა და ბოლომდე ანუ ერთი დონის გუნდი არიან თითქმის რა. იმიტომ რომ ორივეს ტოლი ვარსკვლავები აქვს და მაგიტო არ ესენი. და კიდე გავა ეხა გოლი. და გახდება 5-0. არა. აუ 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 ჩვენი ჩემი არის მეგონ რა. ვახ, ცუდი პასი გავახორციელეთ და აღარაა ბურთი ჩვენი შევედით დარტყა და აგვიღო კოსტამ. გადააგდო ბურთი დაიბრუნეს. მალე მაღალი ჩაწოდება და ეხლა მაღალი ჩაწოდება გვინდა, მაგრამ და ჩვენი ისევ ჩვენი უნდა იყოს ბურთი. ოპა, ჩაუწოდა. ოპა, რაღაც მაღალი პასი გადააწოდა. სამწუხაროდ ვერ აიღო. აიღო ვილიანსმა. სამწუხაროდ, ხო. მე კაი გოლი აგვიღო, რაც ძალიან ცუდია. და არის ისევ 4-0. ისევ ვილიანსს აქვს ბურთი. ეხლა ლენორმანს. როდრიგუეს ჰქონდა ბურთი, მაგრამ წაგვართვეს, მიდივართ, მივიწევით ცენტრისკენ. უფრო და უფრო. მივიწიეთ კართან. დარტყმა! სამწუხაროდ აგვიღო. კოსტამ. ბელანდოს აქვს ბურთი, ფერნან როდრიგუეს, რონალდოს. აქ სახელები არც წერია და ხო. დამთავრდა ჩვენი მატჩი და მოვიგეთ 4-0. და მოვიგეთ 4-0. ახლა კი დაგემშვიდობებით და შემდეგ ვიდეოს მალე დაელოდეთ.